Panzer'de Pepe Ubit, Mishaus, Dahu Ubit, Shwidi, Wa, Dana Popin, Ori Aris, Tretis, Dana Çeni Aris, Filisi Gökmareva, Panzer'de Artur Lev Cisro, Oyloperi, Okista, Plasmatik, Popir Keter, Dan, Ta, Vara Ubi, Arateri Aris, Şuen kompetensiya şi Arari, Agatsa Ufkuat, Ekspertiza da Adgens, Oyloperi, Kriminalci. Ხანძარი გაჩნდა, გავიგეთ, მოვედით. Სახანძრო სხვათაშორის ძალიან მალე მოვიდა მცხეთის სახანძრო 5-7 წუთში აქ იყო. შემდეგ საჭირო გახდა ხანძრის სიდიდის გამო თბილისის გამოძახება და თბილისიც მალე მოვიდა და მოგეშველა. ხანძარი იყო დიდი მასშტაბის, მოხდა თითქმის ლოკალიზება, მაგრამ მთლიანად დაიწვა შენობა.